Mă var David Maziashvili, literatura tsume. Ra aris cultura? Cultura aris, ratsnaret individualurit da sazogadot, qvelgan da qvelaperši aperikit, qvelani da qvelaperi cultura vart. Chemtis cultura upirvelesat asotsirteba mexsierebastan, rats upro rtseli da parto mexsiereba, mit upro didi da sainteresoa cultura. Mexsierebis shemetsneba წარმომიდგენია რაღაცნაირად უნივერსალური შემეცნების გზით. Ანუ ეს იგივეა, რაც უნივერსიტეტის საფუძველში დევს. Განათლება თავისთავში მოიაზრებს ცოდნის შემოქმედებითობას. Და სწორედ ცოდნის შემოქმედებითობა გულისხმობს განათლებას, რომელიც შობს კულტურას. Განათლების განუყოფელი ნაწილია მეცნიერება. მეცნიერებაშია სიღრმე, სიახლე, განვითარება, მრავალფეროვნების ერთიანობა, თუ გნებავთ ერთიანობის მრავალფეროვნება. Განათლების და მეცნიერების ყველაზე შემოქმედებითი მხარე ხელოვნებაა. Ჩემთვის ხელოვნება არის სანახაობრივი შემეცნება, ნიჭის, ფორმების, ფანტაზიის, სამყარო, კულტურა, რომელიც ერთიანდება თეატრში. Თეატრის ხო პატარა უნივერსიაა, შეიძლება ასე ვთქვათ, სამყარო, გარემო, კულტურა, რომელშიც ინდივიდის საზოგადოება, ადამიანი იბადება, ცხოვრობს და შემდეგ ხდება. აი სწორედ განათლების, მეცნიერების და ხელოვნების აი ტრიადის ერთობა ქმნის ჩემთვის კულტურას, რომელიც ქმნის ჩვენი ყოფის აწყოს, წარსულს და მომავალს. Რაც უფრო მეც იგებ ალბათ სამყაროს შესახებ, მეც უფრო ხვდები როგორი რთულია რამე ახალი თქვა. Ასე რომ ამიტომ ვამბობ, რომ მეხსიერებაშია მომავალი. Რაც უფრო კარგად ხედავ მეხსიერებას, მე არ მინდო თქვა მეხსიერება, რომ წარსული არ არის მეხსიერება წარსული. Მეხსიერება არის აწყვეტი, იმიტომ რომ ჩვენ ამ მეხსიერებას ახლა ვიაზრებთ, ამ წუთში ვსაუბრობთ. Და თუ შენ რაღაცაზე ამ წუთში საუბრობ, ის არ არის წარსული. Ის უკვე დღევანდელობა, ის უკვე აწყოა და შესაბამისად შენ უკვე ფიქრობ მომავალზე. Ეს ჩემი სიტყვები არ არის, ეს არის შეიძლება ითქვას მთელი ფილოსოფიის ისტორია. Რაც უფრო ვცდილობ, რომ კარგად გაიგო ფილოსოფიის, ლიტერატურის, მეხსიერების ისტორია, მით უფრო ხვდები, რომ ძალიან რთულია შენ ადამიანმა, შემოქმედმა, ხელოვანმა შემატო კულტურას ან ხელოვნებას რამე ისეთი მნიშვნელოვანი. Და ალბათ ჩემი აზრით, ნამდვილი ხელოვანი, მწერალი თუ მოაზროვნე ადამიანი, იდეა ფიქსი არა აქვს, რომ რაღაცა შემატოს რაღაცას. Ის უბრალოდ ცხოვრობს და მას სხვაგვარად ცხოვრება არ შეუძლია. Ეს არის მისი ცხოვრების წესი. Და შესაბამისად, აი ეს საკუთარი ცხოვრებით, საკუთარი ფიქრებით, საკუთარი შემოქმედებით, შემდეგ უკვე აი ამ მეხსიერებაში, ანუ მომავალში, უკვე ტოვებს ისეთ მნიშვნელოვან ამას, რომელიც სხვისთვის შეიძლება იყოს შთაგონების, ან სიცოცხლის, ან სიხარულის, ან ბედნიერების აი სწორედ ის წამები, რომლისთვისაც ალბათ ადამიანი ცხოვრობს.